ახლობის ეროვნული ბიუროს სტაჟიორების მიღებას განაგრძობს. ეს უკვე მეოთხე ნაკადია, რომელიც პრაქტიკულ სწავლებას უშუალოდ უწყებაში გადის. გაიზარდა სტაჟიორთა ანაზღაურება, წარმატებულები კი ბიუროში დასაქმდებიან. Ცნობილია ჩაობა და კონებარაც არის ასაცერი აქტები დააყარა. მიცემულ მითითებებს ახსრულების ეროვნული ბიუროს სტაჟიორები ასრულებენ. ბიუროში სტაჟირების გავლა ნებისმიერი იურიდიული განათლების მქონე პირსან დამამთავრებელი კურსის სტუდენტ შეუძლია. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ სტაჟირების კონკურსი მეოთხედ გამოაცხადა. ის შრომა რაც გავწია დაფასდა, ვარ ახლა სტაჟირ აღმასრულებელი, დამოკიდებულ ახორციელებს საქმის წარმოებას, მეწერება საქმეები. Ახსრულების ეროვნულ ბიუროში სტაჟირების მსურველი ტესტირებისა და გასაუბრების წარმატებით გავლის შემდეგ 6-თვიან პროგრამაში ჩაერთვება. Ძალიან საინტერესო სამსახურია, რეალურად სამსახური არის. ისეთი თავისებურებების მომცველი, რაც ეხმარება პიროვნებას ზრდაში. 24 წლის პაპუნა პაპიაშვილმა თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო და ვენის უნივერსიტეტებში საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტის დამთავრების შემდეგ მონაწილეობა ახსრულების ბიუროს სტაჟირების პროგრამაში მიიღო. 9 თვეა იგი შიდა პროექტებისა და დონორ ორგანიზაციებთან ურთიერთობას ხელმძღვანელობს. Მრავალი წამყვანი ქვეყნის პრაქტიკაში არის, ძირითადად სახელმწიფო უწყებებში ხდება ხოლმე. Საქართველოს ამხრივ ახსრულების ეროვნული ბიურო მართალია არ არის პიონერი, მაგრამ არანაკლები, ასე ვთქვათ, ხარისხით მოხდა აღნიშნული პრაქტიკის კოპირება ჩვენ სისტემაში. ახსრულების ეროვნული ბიურო წარმატებულ სტაჟიორებს საქართველოს მასშტაბით ბიუროს 8 სამსახურში დაასაქმებს. სტაჟიორების ანაზღაურება გასულ წელთან შედარებით გაიზარდა. თბილისის 450 რეგიონებში კი 250 ლარს შეადგენს. Realuri de asta cum perspectiva. Am ce ar tavozot, holot stajirebas. Ce ar tavozot, am stajoreps, șemtgom, realu de asta cum ebas, ce ar organizație. Astrul este un lucru și mă găsesc în bat stajireba, este anes ca urebati, dar este nici nu la uțop schel, stajirebis motivația, dar este nimic motivire buliarian, de asta cum ten. 2008 წლიდან ახსრულების ეროვნულ ბიუროში სტაჟირება 308 იურისტმა გაიარა, მათ შორის 105 უწყებაში სხვადასხვა თანამდებობაზე დასაქმდა. ახსრულების ბიუროში სტაჟიორების მსურველებს განაცხადის შეტანა 24 ოქტომბრამდე შეეძლებათ.